რუსეთსა და საქართველოს შორის ორმხრივი ფორმატი, რომელიც კარასინი აბაშიძის ფორმატით იყო ცნობილი, გაგრძელდება. ინფორმაცია ზურაბ აბაშიძემ დაადასტურა, თუმცა ვინ იქნება რუსეთის მხრიდან წარმოდგენილი აბაშიძისთვის ამდრომდე უცნობია. გრიგორი კარასინი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე ევგენი ივანოვმა უკვე ჩაანაცვლა. ეს არის ქართულ-რუსული დიალოგის ფორმატი, ან პრაღის ფორმატი. აქ შეიძლება იყოს კარასინი, შეიძლება იყოს სხვა პიროვნება, შეიძლება იყოს აბაშიძე, ხამბაშიძე, მაგრამ ზოგადად ეს არის აი ქართულ-რუსული დიალოგის ფორმატი, რომლის ფარგლებშიც უმთავრესად განიხილება ისეთი საკითხები, როგორიცაა სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები, სატრანსპორტო პრობლემები, გარკვეული ჰუმანიტარული თემები. ვინ იქნება რუსეთის მხრიდან, ჯერჯერობით ჩვენის არ ვიცით, ალბათ ამის შესახებაც იქნება რაღაც ოფიციალური ინფორმაცია ცოტა მოგვიანებით.